ჩვენ ჩაწერეთ არაერთგვაროვანი რეაქციები თბილისის ქუჩებში გამოკითხების შედეგად. მოდით მოვისმინოთ, რას ფიქრობენ ჩვენი თანამოქალაქეები იმ ფაქტზე, რომელზეც უკვე რამდენიმე კვირა ასე აქტიურად საუბრობს თითქმის უკვე ყველა. მტრის გუნდში გადახვიდეს სათამაშოდ ჩემთვის მიუღებელი. რაც არ ნოპოლი გადაგცადა. არ აქვს საზღვარს ფულს, თუ რას ქვია, იქ დაძამ შენი მტერია. აი რა გეშველება. მაგრამ დააქცია საქართველოს მედია გადაფერმა. არა, არა. ხანმოკლეა სპორტი და დროს იყენებს, სადაც მეტი ფინანსები. თავისნება, სადაც უნდა იქ იცხოვრებს, სადაც უნდა იქ იმუშავებს. სპორტი და პოლიტიკა არ შეიძლება ერთად შეერთება. თანხებში რა განსხვავება იქ არის? რომელ თანხებს გულის ხმობ? იქ რას იღებდა და აქ რას იღებდა? არ ვიცი, მეტი რა. Ну, а это я разве. მორალურად როგორაო, ამას ვიდეონები. მორალურად როგორაო? არ ვიცი, მე მაგალითად არ წავედი რუსეთში სათამაშო თამაშის ადგილზე. ადამიანებო განვითარდეს. ისი არ შეიძლება. აქ ახლა თანხები, ფული აიღო, ოკუპანტის ფულია, იმისი ფულია, ამისი ფულია, ეს გამორიცხულია. ეს ამორალურია, просто ამაზე ლაპარაკი რა. არ შეიძლება ამაზე ლაპარაკი. სირცხვილია. ეს არის ძველი პასუხი. მოღალატეა. რაღაც ფრივ არის დისკომფორტი, მაგრამ მის ადგილას ბევრი ასე მოიქცეოდა, იმიტომ რომ ეს არის სპორტი და ეს არ არის პოლიტიკა. არ არის მისაღები. რატომ? იმიტომ რომ არ უნდა გადასულიყო საქართველოს სახელით გამოდიოდა, ეხლა იქ რა ვის სახელით გამოდის არმიაში. დაგგონეთ. ფიზამწდა ძალიან. აში რუსეთში არ უნდა ითამაშოს არც ერთ სპორტის წარმომადგენელმა. ასე სვავეს აგით ზოგიერთები, არ უნდა იმღეროს ქართველმა მომღერალმა, არ უნდა იცეკოს. ეს ყველაფერი არის ყვილის. არ გამაღიზიანა აბსოლუტურად, იმიტომ რომ თვითონ იცის თავის საქმე როგორ გააკეთოს. რა ჩემი საქმეა? 9 აპრილის შემდეგ, აგვისტოს ომის შემდეგ და იმ შემდეგ რაც მოხდა, რუსულ გუნჩი გადასვლა ჩემი აზრით სამარცხინოა. ადამიანს თავისი მისია აქვს. იმ მისია სასურველს მოჩი. არ ვიცი, თამაშობს კალათბურთს, სპორტსა. უკვე მაგისინდის და ნამუზი უნდა იყოს ხო? ჩვენ არავინ არ გკითხოს მაგრამ. დაგწყდათ როგორც გულშემატკივრობა. რა თქმა უნდა. ამ ზღეში მოყოლიყო არეალში. იქ მეზღვეა, მეტყობა, წავიდა იქ. მეტი არაფერი. ქართველ ადამიანისთვის მისაღები არ არის, მე თუ მკითხავ რა. ისე გუნდი სპორტსმენის ძალ მისაღებია. ქართველისთვის აი მაგაში უკვე პრობლემებია. არასტორი გადაწყვეტილება მაგ პრივ.